რომლის ფუძით იქნა მოძიებული და გამრავლებული ძვირფასი ქართული ხორბლის ჯიშები, რაშიც მხარი აგვიბა და დიდი შემართებით ჩაერთო შესანიშნავი მეცნიერი და სელექციონერი პეტრე ნასყიდაშვილი. ეს არის შემოხოვლი რო აი პირველი მაშინ. აჰა, პირველი. მე იქიდან კოლექციის ნომრით ვიღებდი. რაღაც საიდუმლოს უმხელენ ერთმანეთს, რას გაიგებ მათი სიბრძნის საიდუმლო ჩურჩულს მრავალსაუკუნოვან ხორბლის ენაზე, მაგრამ მაინც შესმენადია ხორბალთან მოალერცე მეცნიერის წაჩურჩულება. ამ ახალგაზრდებთან ერთად იცი როგორ გაგახარებთ და გაგამრავლებთ. აბიბინდება ქართული პურით მინდვრები და უბრუნდება სიცოცხლე. ჰო-ჰო, რა პურის სურნელი დაუვლის არემარეს. ეს მხოლოდ დაპირება არ იყო. ეს მხოლოდ დიდი სურვილია. სატელევიზიო ჩანართი. მამული, ენა, სარწმუნოება. მოხუცი ერეკლე ჭაბუკივით იბრძოდა. აღა-მახმად ხანს 25,000 მეომარი დარჩენოდა. ქართველების ძალა კი 1500 მებრძოლს ითვლიდა. შაჰს თბილისში შესვლისას 20,000 მეომარი ჰყავდა. წაგებულ ბრძოლაში, კრწანისის ველზე, 300 არაგველი მტერს ეკვეთა და კაფვით შაჰისაკენ მიიწევდა. გაოცებით წამოსცდენია შაჰს. სიყრმითგან მთელი ჩემი სიცოცხლე ომებში გამიტარებია და არ მოვსწრები ვარ ვინმეს ასეთი ბრძოლა გაემართოს ჩემთვის. სამასივე არაგველი გმირულად დაეცა უთანასწორო ბრძოლაში, მრავალი სპარსელიც განგმირული დატოვა ბრძოლის ველზე. მტერს არ მისცემენ სათელად თავის სამშობლოს გმირები. ვაჟა-ფშაველა. განსაცავი სტუმრობიდან 27 წლის შემდეგ ახალი თაობის იმედით გაცოცხლდა კინომოგზაურ მკვლევართა ჯგუფი ხომლი და ირაულს გამოცდილება. კვლავ ხვამლის მთის განსაცავი სტუმრები ვიყავით თანამოაზრეებთან და ხომლელთა შთამომავლებთან ერთად. ისევ აღფრთოვანება, შთაბეჭდილებები და ახალი სევდაც განსაცავის მდგომარეობით, საქართველოს ყოფით. ალიოშა ჯაფარიძის 1945 წლის ექსპედიციის ხის კიბე დამწვარი, ჯგუფ ხომლის ალიუმინის კიბე გაღუნული, მოინდომეს შემდგომებმა. მინდა რომ რაღაც გააკეთო კიდევ უფრო მეტი, ვიდრე გაგიკეთებია. ძალიან ბევრი გააკეთე. ძალიან კმაყოფილი ვარ შენი ნამუშევრით, მაგრამ მომავალში კიდევ უფრო მეტს ველოდები შენგან. ვარ 99 წლის. ერთი წელიწადი მიკლია 100 წელიწადს. და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მეგობრობა კიდევ უფრო მეტად განვითარდება და გაგრძელდება და ახალ-ახალ მიღწევებს მივესალმები შენსაც ჩემო რეზო. ისე რომ ძალიან მიხარია რომ კარგ საქმეზე გაქვს მოკიდებული ხელი და შენ ბოლომდე მიიყვან ამ საქმეს. დარწმუნებული ვარ. მე ჩემი გურად გელაპარაკები და შენ იცი ჩემი.